გვიხარია ის, რომ გრძელდება კონკურსი, ვიდეო კონკურსი პოსტივიზე და ამ კვირის შედეგები, უფრო სწორად წინა კვირის შედეგებს მოგახსენებენ ახლა თვითონ მონაწილეები. რამდენი ახლა ქონდა შენს ვიდეოს? 64,000. 64,000 და შენ ხარ ლიდერი. ლელა მადლობა. ჩვენსაც რამდენი ნახვა ქონდა? 56000. 48,000. 48,000 44,000. და ლიკუნა შენ ვიდეოს რამდენი ნახვა ქონდა? 43,000. 43,000. აუთსაიდერები არიან თემო ლოლაძე ისლანდიიდან და მთლად აუთსაიდერი და ადამიანი, რომელიც დატოვებს ჩვენს კონკურსს, არის რამაზ ჩხიკვაძე ბათუმიდან. რამაზ, გემშვიდობებით. მთლიანობაში თქვენს ვიდეოებს ჰქონდა დაახლოებით 400,000-მდე ნახვა, რაც წინა კვირასთან შედარებით კარგია. გამოცოცხლდნენ ბავშვები და უფრო რო გამოცოცხლდეთ, მოგცემთ ახალ თემას და ეს თემა არის ვითომ არ იცით. შემდეგი კვირის თემა იქნება რეკლამა. რა? რეკლამა. რამდენად საინტერესო იქნება, ამას უკვე ნახვები გვაჩვენებს და შემდეგ ყველაზე ნაკლები ნახვა ვისაც იქნება, ისე ვისე დაგტოვებს, როგორც ახლა დაგტოვა ბათუმელმა ჩხიკვაძე. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. უეჭველი. აუა, მართლა არ ვიცი რა რეკლამაზე რას მოვიფიქრე, მაგრამ რაღაცას ვიზამ. ხო შეიძლება გავაკეთოთ ანტირეკლამა. გავაკეთოთ ანტირეკლამა. რომელიც არის რეკლამა. რეკლამა? არანაირი აზრი არ მაქვს. მოვიფიქრებ რამეს. რა? რეკლამა!